Vashnadzianis Georgi Maisuladzis sakhelobis soplis istoriuli muzeumis shenoba ugve tslebia amortizirebulia muzeumshi dasuli etnografiul masala istoriul shenobastan ertad ganadgurebis sapthis kvesha. Vachnadzianis istoriuli mnishvnelobis muzeums dangrevis sapthe emukreba. Ziandeba muzeumshi gantavsebuli svadasva periodis arkheologiuri masalats. Dangrevis etapse. Amas unda patronoba shvilo rom ar daigargos. Რომ შთამომავლებს გადაეცეს. იქიამდე არსებობდა და იყო, რომ საშუალო მდგომარეობაში იყო. გიორგი მაისურაძე, დამფუძნებელი, დამაარსებელი, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა, იწვევდა ხალხსა მობძანდით, ნახეი, დაათვალიერეთო, ჰქონდა ყველანაირი, ესე იგი, თუკისადმი რამეს ნახან და სამუზეუმოსა მოქონდა. Gurjani სამუზეუმო გაერთიანების დირექტორის შოთა უტიაშვილის თქმით, ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმი დამთვალიერებლისთვის რამდენიმე თვის წინ დაიხურა. Მიზეზი შენობის ავარიული მდგომარეობა გახდა. მე-17 საუკუნის ხელნაწერი ბიბლია, ქალის სამკაულების აბძოლო და შრომის იარაღები, ერეკლე მეორეს წყალობის სიგელი და სხვა უნიკალური ნივთები კი გურჯაანში შალიკაშვილების მუზეუმის საცავში გადაიტანეს. ექსპონატების ერთი ნაწილი ყუთებში ჩააწყვეს და შენობის ერთ ოთახში განათავსეს. სახურავი უკანა მხრიდან იყო დაზიანებული და ეხლა დაეცა პატარა ხემოტყ და იქა და ის დაეცა და აზიანა, მაგრამ იქ ამოქოლეს ყველაფერი და ისე გაკეთდა, რომ არ არის საშიროება და ის ოთახი სადაც ინახება დაცულია და ისა და მან და არის დარაჯი, მან და არის ხალხი, გვერდით მეზობელი და ყველაფერი და დანგრევას არ ექვემდებარება, უნდა აღდგეს ეგ შენობა. ეგ არის ისტორიული სტატუსი მიენიჭა, ისტორიული ძეგლის სტატუსი და ეგ შენობა უნდა აღდგეს და ეს უნდა გააკეთოს საქართველოს ძეგლთაცვის სააგენტომ. ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმის შენობას კულტურის სამინისტროს ისტორიული ძეგლის სტატუსი რამდენიმე თვის წინ მიენიჭა. სამინისტროს გადაწყვეტილებით მუზეუმის აღდგენითი სამუშაოები 2013 წელს დაიწყება, თუმცა ვაჩნაძიანელები ფიქრობენ, რომ სახურავის გარეშე დარჩენილი შენობა ზამთარს ვერ გაუძლებს და მთლიანად ჩამოინგრევა.